საღამო მშვიდობისა ხალხო. აქ უყურე ხალხო რა. ხალხო ამას უყურეთ. აი ამას უყურეთ თუ ხედავთ. რა ვიცი. ერთი წუთი ახლავე. სკამი ჰადი. ახლა ეს სკამი მინდა და ესენი ქვემოთ ჩამოვალაგოთ, თორე ეფარება ამას. აუ. ხალხო ნიმეს ეცვა კბილი მტკივა ისე. ჩამოგიფარო. გაგიწიო. ჩამოვალაგე ხო რა. ნეტა სწორი არის სკამი. ჩამხარ. ნანცხვრის ისინი რა ქვია, ფირფიტები. სხვადასხვა. ეს არის შავი პრინცი. და ეს არის შავი პრინცი ყოფილა ესეც, სხვადასხვა არ არის ერთი და არა უშავს, ერთ სხვანაირად დავკრემავ, ერთ სხვანაირად დავკრემავ. ერთი და იგივე წამოგვიღია, ხო? ხო, არა უშავს. წაიღე, ხო, წევი. რა უშავს? ერთ სხვანაირ კრემს გავუკეთებ, ესენი იქით წავიღოთ მე იგი. ხო. მოიტანე. ფანტა. ეს ყაზბეგი თუ ნატახტარია თუ რა არის? ყაზბეგია ხო? 1+1 იყო ესა. ჩემო თბილებო და ტკბილებო. რა ვიცი, ესეც ვიყიდე. აქციაში იყო ეს. მომიცი ეგ. ფეირი. მომიცი ეს ფეირი. როგორ შეუმთე, მაგრამ გამოცივდება. იმედი მაქვს ჩეკები წამოვიდა და არ დამრჩა კიდე. ჩანთაში. ან სადმეა ჩაუძახე? არა, არა, ჩანთაში. ესეც 1+1 იყო გამფეტებიც? კი, 2+1. 1+1 იყო გამფეტებიც. აქ შავი რაღაცა ძველი. ბებო, ცოტა ეს მოწიე რა გეხვეწები. სად აბა? აქეთ მოწიე ცოტა. ახლოს? ხო. აი ბებო. პური რამდენი გვაქვს? ოთხი პური. წამოდი რა ვიცი. სად წამოვიდე? რაღაც მინდა. აი კიდე კანფეტი. წამოდი. ოთხი არის ეგა, ხო? ოთხი კანფეტია? ხო. აი არა, ხუთი. ოთხი, ოთხი. აი ესეც კანფეტი. ხო. ოთხი პური გვაქვს. ოთხი პური გვაქვს. ჩვეულებრივი პური გვაქვს ოთხი. ვერ მათი არ შესაძლებელი. ეს ის არის, რა ქვია, კიტრი. წავიღოთ იქ. ეს არის კიტრი. არ გინდა მაცივარში. კიტრია, ხო? ოთახში. ხო, ეს კიტრი. ხო, ამ პომიდორე. მე რო ესე იტანს შიალაგი არ უნდა მაგას გარეცხვა ჯერ. არა, არა, მე ეს არ ეგ შიალაგი. ხალხო ისე დამცხარ რო რა ვიცი. უფლიანი ხარ გიორგი სულ. კვერცხი გვაქვს ეგ იცი. ისა რა ქვია. ვინეგრეტი. ორი ფირფიტა კვერცხი. ორი ლატოკი თუ ფირფიტა თუ რაც ქვია ამას, რა ვიცი. ორი ლატოკი. რომელია კვერცხი? საგარეჯო. ორი კვერცხი. რა ვიცი, ალბათ ქათმის დადებულია. არა. ჩემ. მე დავდევი კვერცხი. აბა რა დადევი? ალბათ ქათმის დადებულია. ბებო. მე ხო არ დავდევი. ქვილი. რამდენი კილოა ესა? რამდენი აბა წაიკითხე. 14 ლარი მივიღე. 5000 გრამიანი. ა ხუთიანი ხო? ხო. მოიცა 5 კილოა ეს ფქვილი ახლა? ხო, იქნება კი, ბებო, ფქვილი მძიმეა საერთოდ. უი მე. აჰა, ვერ ეს ფქვილი რა მძიმეა? ხაჭაპურისთვის და კარტოფილიანისთვის მინდა. ისა რა ქვია? დროჟი. საფუარი. აუ ეს ამოიღე რა გეხვეწები თევზი რა. აჩვენე. ეს თუ რა შევწვავ თევზი აი. აუ წაიღე რა. ხო, მომეცი რა იყო? ო გიორგი რა. გადამი მისმა ჭამამ და ამისმა იმა რაღა. ვანილები. ვერო, ასე შედევი ჯერ აბა. ვანილები. არის ადგილი. ცალი ცალი რო შემწვა საკმარისი. მე არ აჭამს რა, გიორგი არ აჭამს და თევზი კიდე არ. სადღაც წავიღო რა. აი! ხალხო, მე ხუთი წუთი გიორგი ამას უყურეთ რა აბა. ხალხო, აქ უყურე საყინულეში არ არის სატეობა და იცადე. აჰა. სად წავიღო ახლა ის თევზიც? ვერ იქო რაღაცა აი აქანა შეიძლება, აი აქანა შეიძლება. ნაყინები ვიყიდე. აი ეს ბარემის ნაყინები. საღდგომოთ არა ხალხო ეხლა რო ჭამოთ. საღდგომოთ რა მინდა და. ესენი შედევი რა. რა არის? ნაყინები. მომეცი. აჰა, გესმის. მომეცი შაქარი. შაქარი. ბატონო შედევი, აღვიყვან ჩაყარ. არა, შაქარი 2. ტომატ პასტა. ცომები ორი ცალი. 1+1 აქცია იყო ცომები, ამ ცომებზეც. ხო? ხო. ეს აქცია? მე არ ვიცი, არა ამ მგონი. ცომებზეც 1+1 აქცია იყო, მგონი. აქცია იყო, კი, 800 გრამიანზე. აქცია იყო. ისინი რა ქვია, სახოცები. ეს საყვარელი კურდღლი. ესეც. ესეც საყინულეში უნდა შევდო. შედე ჯერ ხო არ აკეთებ. საპირფარეშოს ქაღალდი. 1+1 აქციით მაიონეზი. აი ეს ვედროს მაიონეზი იყო 1+1 აქცია. მოიცა ეს ერთი ზომაა? მე პატარა მეგონა ერთი. გულღვიზლის გავაკეთებ, ოსტის გავაკეთებ. კიტრის წნილი. იქნება. დედა, კომბოსტო არ იქვევი? კი. ამოიღე კომბოსტო ზეთი. და ისე ის არის რა ქვია, რაღაც მინდოდა ხალხო თქმა თქვენ. აი ჯერ რა რაღაც მინდოდა თქმა. აუ დამავიწდა. კიდე არის სკლეროზი მაქვს ხალხო. კიდეა გიორგი გასაკეთებელი. დაბლა კიდეა? არა, დაბლა არა. ეს რატო ასე გაბერილი? არ ვიცი, რა ვიცი. ვარაფერი არ არა უშო. ესეც გაბერილი. ორი ისა რა ქვია. რა ქვია ამას? შესქელებული ეს ძე. ძე. ეს წნილები უნდა გამოვალაგო მე. ორი ცალი გვაქვს ეს მალაკო? არა, მესამეც. ესენი იქით წავიღო დედა? მესამეც. თუ ამას სვამ დღეს? აი ამას დავლევ, ეს იყოს. ესენი წაიღე. ესენი დავლევ, ეს დავლევ. ბრინჯი. ბრინჯი იმისთვის მინდა ბრინჯი. რა გვაქვს? ქინ ქინძი. ხო, ქინძი. კამა. ესეც კამა. ეს რომელმა გახიეთ? ეგრე იყო ეტყობა გიორგი, მე ხო არ მე არ ვიძებე. კამა არის, ხო? ვერ რო ესე ის არ უნდა შეიძლება. ჩემი სოკოები ხალხო. მალაკო. სოკოები. სოკო მომეცი გიორგი. მაცივარში. მაცივარში იქ. ისა რა ქვია? სოკოს გავაკეთებ ხახვში მწვანე. მარგარინი, ვიტამინ. თუ ეს კარაქია? არა, არა. არა, მარგარინი ყოფილა. სტაფილო. აა მეორეც არის მარგარინი. სტაფილო. და კარტოფილი ხალხო. აი აქ გარეშე რამდენი ის არის ბე. ბოლო წაიკითხე და ვსვიო. აი ოჯახეული პარტიებში, მაგრამ რა უშო. გამოდგება. აი ესე იგი რა ჩააცურე რა. გამოდგება ნაგვისთვის. ესენი შეინახე დედა. მწვანელები. მწვანე უფრო ერთი იქნება თქოს. ეს რა არის დე? ეს არის ბრინჯი. ბრინჯი და პესოკის ჩაყარე და სტაფილო. დედა, შენი ტელეფონი მათხოვრა ცოტა ხანი? ჩემ ტელეფონს აქვს კალკულატორი. კალკულატორი არა, იმაში Google-ში იმას ვიზამ. რა გინდა? აბა სად მაქვს ის აღარ ვიცი ტელეფონი. აბა ერთი ჯამური ის მაინტერესებს, რამდენი გადავიქცეთ. სადა მაქვს? რეალურად. ერთი 200 ლარი კი დაჯდებოდა. 200 მეტი უფრო მეტი თუ არა კიდე. ერთი წუთით ხალხო. აჰა, ბე დედა ისეთ შედეშვი. ცოტა ფსქო. ერთ კრემს იმას გავაკეთებ, მეორეს იმას გავაკეთებ. მალაკოსი. ერთი მალაკოსი და მეორე იმ. ძისას. ძისასაც გავაკეთებ. ძისას. მესამე ნაპოლეონიც უნდა გავაკეთო. ის ხო გიმუშაობს კი. დადანა დაალაგე. იკარაქები ჩდებდი იგინი. 230 ლარი და 80 თეთრი. გადავიხადე დედ სულ მთლიანად ამ ყველაფერში. 230. 230 ლარი და 30 ლარი და 80 თეთრი. ეს დავსქრინო არ დამავიწყდეს. ხა პესოკს დავიხადე. მეც. ეხლა გითხრათ რა ღირდა? უფ, რა მხელაა ხალხო ამას უყურეთ. ვაიმე, ეგ რა ისე რა სჭირს ამას? არ ვარ გიდევნია. იქაც არ ვარ თავი ამ 4 ლარი და 15 თეთრი ღირდა. ფანტა 2 ლიტრიანი. 2 და 59 ღირდა ფორთოხლის წვენი. 6 ლარი ღირდა 6 ლარის იყო კარტოფილი. რა ღირდა ხო არ გახსოვს? კარტოფილი ლარი და ლარი და 75. 60 რა უბედურება, 75. 6 და 50 ღირდა ის რა ქვია, სოკო. 2 და 35 მაგისი ადგილი დატოვე. მარგარინი. 95 თეთრი კამა. ეგ ვიყარი დედას უკვე. აა ყველა 95. 94 თეთრის არის ტაფილო. ეგეთი 2 და 83 ლარამდე ბრინჯი, 3 ლარი რაღა. 2 და 53 და მოიცა? 5 და 95. მზესუმზირის ზეთი. მომატებულა ზეთი, ისევ. 4 და რამე იცით? 5 და 95. ხო, 5 და ისევ მომატებულა. ხო, 5 და რაღაც, კი, ზეთი მომატებულა. 3 და 95 მჟავე კიტრი. 2 და 50 ხელსახოცები. 60 თეთრი ტუალეტის ქაღალდი. 7 და 45 ტომატის პასტა. ლარი და 99 ღირდა შაქარი, 2 ლარი. გაყინული ხეკი. ეს ცოტა შეიტანე. ჩავიტანე, ჩამოვისვენ, ხო ცოტა დავიღალე. 16 და 41 ლარი ღირდა თევზი. რამდენი ბებო? 16 და 41. იგივე ფასი ღირდა იმასაც, ამაში უფრო მეტი. გაყინ თურმე გავიგეთ რომ ოკეანის ყოფილა. ეს არა. ერთადერთი ის გავიგეთ რომ ოკეანის ყოფილა. 14 და 50 ფქვილი. მარილი ლარი და 55, ლარი და 20. მარილი არ გვიყიდება. მარილი არის, აჰა. მარილი არაა. არ არის მარილი. ვანილი და საფუ არის. ვა. მარილი არ. ბრავო, აპლოდისმენტები. დღეს მაგრა ვსაუბრობ ძალიან. ვანილი ლარი და 20. 6 ცალი. ლარი და 30 კვერცხი. კვერცხი ქათმისაა, ჩემი ხო არა. 80 თეთრი ბრენდირებული ბიოპარკი. გაყინული ცომის 7 და 99 ღირდა და ერთს დააკლა. 4 და 50 ლიმონათი ნაღების. 8 და 59 მაიონეზი. ეს ერთი. ახლა მეორე ქაღალდი. ნამცხვრის ფირფიტა 11 და 95, 4 და 47 კიტრი, 10 და 37 პომიდორი. What? 10 და 37 თეთრის რა იყო ეხლა ეს პამიდორი? იმიტომ რომ ის რვა და რაღაცა რვა და რაღაცა. ვაიმე. იმიტომ რომ ის რბილები იყო, თუ არის პატარები კი მიყვარს, მაგრამ რბილი იყო და დამცხა მეც. 9 და 50 ჭურჭლის არეცხი, ჟელე, პლატინუმი, ზითხე, პლატინუმი, არა უშავს, დედი, ეს კარგია. ლარი პური. მიფუჭებს. ეს პური არ გაძვირებულა მანდა. რაღის ბებო? ლარი. ო, არ არის პური. პური როგორ არ არის გაძვირებული, მაგრამ მანდ არ გაძვირებულა. ბიოპარკი 20 თეთრი. შესქელებული რძე, მოხარშული 4%. სულ რამდენი გადავიხადე? 2 და 29. დაიცა იქ. 2 2 და 30 შესქელებული რძე, 2 და 60 ნაყინი. აი მე რა ძვირი ნაყინი მიყიდია, რა იყო? მე რა ვიცი, რაზე იყიდე რა. იხვალ და კარგს დაახტები. შოკოლადის კანფეტი. 13 და 48. ეგ იმიტომ რომ ფასდაკლება და 13 და 59 ღირს მეორე. ეს იმიტომ რომ ერთს დააკლდა, იმიტომ რომ იმაში იყო, რა ქვია, აქციაში. ერთ მინდა ეგ. სამი, ორი ჩემ პირს შაქარი. 2 და 30 გადავიხადეთ თქო. 200 ძალიან დავაკელე. 230 ლარი და 80 თეთრი გადავიხადეთ სულ. გამოიღე ხლები და წავიდეთ მაღაზიაში. რაში? ამდენი რაში მივა თხოვში? აი მე გიორგი, აბა ძვირია ყველაფერი, აბა. აი მე. აბა მიათხლიში აბა რო იძახიან ასეო. აბა მე მთავრობა არის, რო არ გაიძრე ხო გაქხეთ გაშიმში და გაღეც გაღეცენ და გაბეწა. თვითონ 7000 7000-ები თვითონ კი აქვს. პენსიონერი 7 შევიდა მილიონებია ხო. აქ 400 ლარი პენსიონერს. რა ზოგს ხო 300 რაღაცა. რა უნდა გააკეთოს აბა გეკითხები. არ იმუშაო ხო მოკლაში. 400 ლარით რა უნდა გააკეთო? არაფერი დედა. რა უნდა 500 ლარი არ გეყოფა რომ შეიტანო. გადასახადი გინდა აღარც არაფერი არ გინდა გიორგი. კომუნალურები არის გადასახადი, ის არის რა ქვია ინტერნეტი აქვს ხალხს გადასახადი. მშიერი ხო არ დარჩება არა? ეს მარტო აღდგომა ხო არ არის? აიმე. სულ რომ მიცვალებულის არ აკავდეს, მაინც პასკა და კვერცხი მაინც უნდა იყიდო. გინდა. იმიტომ რომ ის არის რა ქვია, წესია აღდგომაა დღესასწაულია, ხო? ამდენს თუ არ გააკეთებ, უნდა გააკეთო რაღაცა, მაგრამ. ჩემ წესს ექნა იქითკენ ვისაც არ აყავს მე ბედნიერი ქალი არ დაჭირდება, ვისაც არ ყავს მართლა ხო ისე არ ის დატოვებ შენ კვდარს, ხო ვერ ახლა დედა და გინდაც ის არის რა ქვია. მიცვალებულიც თუ რო არ აკავდეს. მაინც ხო უნდა გააკეთო, წესია, დღესასწაულია, ხო? კვერცხი და პასკა უეჭველი უნდა გქონდეს, თუ ამდენ საჭმელს არ გააკეთებ. კი. ახლა კიდე აი ჩვენ რაც ბებო მომისმინე ერთი წუთი. აი მე შენ რას გეტყვი? ხორცი არ მიყიდია. ხორცი არ მიყიდია, ხო ნაყიდი მქონდა წინასწარ ხორცი. ქათამი არ მიყიდია. ხო, ეს ხო ფული იყო. ხო, ეგ ფულია, რა თქმა უნდა. ქათამში ხო ჩვენ საერთოდ ფული არ მიგვდის. ფული არ მიგვდის ქათამში, ხო. ხორციც არ გვჭირდება წინასწარ ვყიდულობთ რო წინასწარ ვყიდულობ და მაგ შედებული მას. აი უხვიძლი გვაქვს კიდე. და აი ამდენი თანხა წაგვივიდა, წარმოგიდგენია? აი მე 230 ლარი გადავიხადეთ და რაში? აბა, ეგ არის, მეტი არაფერი, აბა. იძახიან რო ასე. აი ხალხო. თვითონ 600-ები და 700-ებია. ვინც იმაში ხართ? ვინც იმაში ხართ, რა ქვია? ვინც ევროპაში ხართ მითხარით. ამ ფასად რამდენი პარკი მოგივიდოდათ? დამიწერეთ კომენტარებში. გელოდებით. ვინც ევროპაში ვინც ევროპაში იმან ცხოვრობთ. გაიხაროს გენაცვალე. ხო. ჩემ შვილს ვინც აცემს პატივს. ჯანმრთელობა მიეცი, მრავალს დაასწარი თავისი ქმარ-შვილთან ერთად. ჯანმრთელი და ბედნიერი გამყოფო შვილო ღმერთმა. მე ვერ გიცნობ, მაგრამ თუ ჩამოხვალ შვილო, აქ მე ვიცოდე რა პატივს აგცემ შენ. გაიხარე, გამრავლდი და გაბედნიერდი. სულ სიკეთე მოგცეს ღმერთმა. ცოლ-შვილთან. ქმარ-შვილთან შეეშალა. ხო და. ცოლ-შვილთან რა იმის ქმარიც ხო არის რა გავგიჟდი გადავირიე, რაში გადავიხადეთ ხო არ არის ოჯახში არის და ხო. შენ დაგლოცო შვილო ერთი არა გაცილოს და რო მადლობა, აქედანაც გეტყვი, კი მოგწერე და მადლობა. შენც შენს ოჯახსაც და ბედნიერი აღდგომა. ბედნიერი და ღვთისწყალობა მოგცეთ ღმერთმა და ამ დღის მადლი გფარავდეთ. ჯანმრთელობა და ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. ვაიმე, რაც მე დაგლოცო? ერთი არა გაცილოს ღმერთმა, ლოცვა და კარგობა, მეტი არაფერი. და ჯანმრთელობა, რაც მთავარია. გიორგი, ეხლა გავთიშოთ? გავთიშოთ. იმაზეა 20 20-ზეა. გავთიშოთ და წავიდეთ ბარემ ქვევით. ხო, წავიდეთ. და ბარემ იმასაც ჩავწერ მერე. ხო, იმასაც მიამბ. ხო. ხო, მიდი, დავაი ახლა წავედით. და რაღაც მიამბავ. მინდოდა ხალხო თქვენთვის თქმა. არ ვიცი, დამავიწყდა. რაღაც მინდოდა თქმა, სკლეროზი მაქვს ხანდახან. გიორგი, გაიხადე ეგა დედი და ოფლიანი ხარ და სხვა ჩაიცვი, დე. წავედი და კიდე ჩავწერ ახლა ქვევით მაღაზიაშიც მივდივართ. და კიდე რა ლამაზი ცა არის ხალხო..